მეგობრებო, მე ვარ ალექსი. თქვენ იმყოფებით Dream Chasers არხზე. მე ჩამომყავს მანქანები, ვაწყობ მანქანებს, გიყვებით მანქანებზე და ეს ერთ-ერთი პროექტი არის, რომლის ვიდეოები უკვე არხზე უნდა დაგხვდეთ, ასე რომ ვისაც არ გინახავთ ამ მანქანის მიღების ვიდეო, გადადით, აუცილებლად ნახეთ ეს მანქანა როგორ მივიღეთ, როგორ ავაწყეთ, რამდენი რაღაცა გამოვიარეთ, სულ რაღაც 8 დღე არის, რაც ეს მანქანა არის ჩამოსული და სულ რაღაც 8 დღეში მოვასწარით აი ამ შედეგის დადება. მაგიტო არის ჭუჭყიანი ეს მანქანა ვერანაირად ვერ ვასწრებ სხვანაირად, მოკლედ პირდაპირ საბრძოლო ველიდან არის აი ამ მიმოხილვაში. და ეს არის ჩემი აზრი ამ პროექტზე. შეიძლება X3-ის დეტალური მიმოხილვა არ გამომივიდეს, მაგრამ აი წინასწარ გავფრთხილებთ, ეს არის ჩემი პირადი აზრი, უბრალოდ იმ მანქანაზე, რომელიც მე ჩამოვიყვანე, ავაწყე და ეხლა უკვე გიყვებით ამ მანქანაზე. ჩვენი X3 არის 2021 წლიანი M40 ვერსია, რომელშიც დგას ლეგენდარული B58, უკვე ლეგენდარული კი არც ისე დიდი ხნის გამოსული ეს ძრავი, მაგრამ უკვე საკმაოდ პოპულარული არის, იმიტომ რომ სიმძლავრითაც გამოირჩევა, პლუს არ ფუჭდება. ჩვენ G30-ის მიმოხილვისას ვთქვი, რომ ბევრი იძახის, რომ ძალიან მაგარიაო, მაგრამ ეხლა უკვე ნამდვილად კი რამდენიმე კომენტარიც წავიკითხე იმ ვიდეოზე, ცოტა უფრო სიღრმისეულად შევისწავლე ეს ძრავები და ნამდვილად ერთ-ერთი მართლაც რომ საუკეთესო ძრავი არის ამ წლოვანების BMW-ებში, მოკლედ დახვეწეს სრულად. ამ მანქანის ვიზუალით მინდა რომ დავიწყო, საკმაოდ სიმპათიური არის, სხვათა შორის ეს მანქანა რო ვიყიდეთ აუქციონზე, მეგონა რომ თლად კარგად არ გამოიყურება, რაღაცნაირად გამოიყურება და ცოტა არც იქით, არც აქეთ, მაგრამ ეხლა ვიზუალურად აი ესე პირდაპირ რომ მიყენია წინ და ვუყურებ, უფრო მომწონს ვიდრე ფოტოებში იყო ხოლმე. ანუ ფოტოებში მეგონა რომ შეიძლება არ მომეწონოს თქო. კი საქმისთვის ვაკეთებთ ამ ყველაფერს, Dream Chasers-ი არ არხს, იმიტომ ქვია რომ საბოლოოდ სადღაც სამიზნე მანქანისკენ მივდივართ, საოცნებო მანქანისკენ, ასე რომ ეს არის უბრალოდ პროექტები, მოკლედ გზა იმ საოცნებო მანქანამდე. ეს კიდე შეხსენება თქვენთვის რომ არხი გამოიწეროთ და შეხედოთ ჩვენ გზას საოცნებო მანქანებამდე. ამ X-ის ვიზუალს დაუბრუნდეთ ეხლა. ოციანი დისკები გვიყენია, სულ შავი არის, ჩაბნელებულია და უხდება ამ მანქანას. მე ვფიქრობ, რომ სხვა ფერი რო ყოფილიყო, უფრო ნაკლებად მომეწონებოდა, იმიტომ რომ რაღაცნაირად ისე დამილაგდა, რომ ყველა BMW, რომელიც მე მყავდა ამ არხზე შავი ფერის იყო და რაღაცნაირად მივეჩვიე და თან პლუს მოდი ვაღიაროთ, რომ BMW-ს უხდება შავი ფერი. სალონიც ძალიან ლამაზი აქვს, მოკლედ სრულად დახვეწილია, აქაც შეგიძლიათ დაინახოთ ეს ნაკერები. ანუ არ დაგუსრულებია მანქანა, მაგრამ ძალიან ვჩქარობთ და მაგიტო არის ასე. ვისაც გაინტერესებთ რატო ვჩქარობთ და რა ხდება ასეთი, შეგიძლიათ გადახვიდეთ არხზე და ნახოთ ამ მანქანის ვიდეოები. ვიზუალურად ეს მანქანა მომწონს და წინა მხარეს თავი დავანებოთ, აი უკანა მხარეზე მეტად ამ მანქანაში საერთოდ არაფერი არ მომწონს ვიზუალურად გარედან. უკანა მხარე აქვს, მოკლედ რაღაც სასწაული რა, აი მე პირადად მომწონს. შეიძლება რაღაც ტოპ კლასის სასწაული მანქანა არ იყოს, მაგრამ იმდენად დახვეწილია აი ეს ზოლები, ყველა ხაზი, რომ მე მხიბლავს. რაღაცებს დავამატებდი აქ, მაგალითად შეიძლება შემეცვალა აი ეს HDMI შესაერთებელი და აი აქ დავამატებინა რაღაცა დიფუზორის მაგვარი, მაგრამ აი სტოპები კრავს ამ მანქანას სრულად მომწონს ამის ნათება. ძალიან ლამაზია და თან ვინც ერკვევა მანქანებში და ცოტა მაინც არის BMW-ს მოყვარული, ეს M-ის ბეიჯი პირდაპირ თვალებში გირტყავს და გეუბნება რომ ეს მანქანა ჩვეულებრივი არ არის. შეიძლება ცოტათი ბევრად მეტად კონკურენტუნარიანი იყოს სხვა მოდელებთან შედარებით. და ეს M40-ია ზუსტად მაგას მიუთითებს, ზუსტად ეგ ბეიჯი მიუთითებს იმას, რომ აქ B58 აყენია. ეს რავი გამოიმუშავებს სადღაც 380 ცხენამდე, დადის საკმაოდ საინტერესოდ, აი ვერ გეტყვით რომ რაღაცა დაფრინავს და ვაიმე ვეღარ გააჩერებ, მაგრამ ქარხნული მანქანისთვის, რომელიც ოჯახისთვის არის განკუთვნილი, ოჯახისთვის საკმაოდ კარგია და მოკლედ დადის არც კი ფიქრობს იმაზე წავიდე თუ არაო და ეგ მომწონს ზუსტად ამ მანქანაში. მოდი გადავინახოთ სალონში, თან მოგიყვებით რა მომეწონა უფრო მეტად ამ მანქანაში. სალონი აქვს საკმაოდ ლამაზი. პირველ რიგში მინდა რომ დისპლეიები აღვნიშნო, აი დისპლეიები არის საკმაოდ მაღალი ხარისხის, მომწონს ეს ახალი G-სერიის ეკრანი სპიდომეტრის მაგივრად, პლუს ჩვენს ვერსიას აქვს კარბონის დამატებები სალონში, რაც კიდევ უფრო მომხიბვლელს ხდის ამანქანის სიარულს, ასევე გვაქვს რკინის ღილაკები ფანჯრების აწევა-დაწევაზე, რაც საკმაოდ კარგია, სასიამოვნო არის და სხვათა შორის მინდა ისიც აღვნიშნო, რომ ეხლა უკვე ამ მოდელს, როგორც მინიმუმ შეიძლება ამ ეგზემპლარს არ აქვს ის პრობლემა, რომ ესე კიდებდი ხელს და მე შავ ხელს იღებდი მაგ კარის დახურვის შემდეგ.
აქაც გვაქვს შეხსენება იმაზე, რომ ეს ჩვენი მოდელი არის M40, საჭეც M-ის არის, რა თქმა უნდა, იმ პაკეტს ყოველ სხვა საჭე ქონდა M40 მან აღარ აწერია. სალონში კიდევ ერთგან წერია, რომ M-ია და ეს არის საჭიქეს წინ და ეგეც კარგი შეხსენებაა, რომ რო ატარებ, გახსოვდეს, რას ატარებ და სადაც ხარ. აქ გვაქვს Harman Kardon-ის აუდიო სისტემა, რაც საკმაოდ კარგად ჟღერს. ამაზე მაღალი კლასის აუდიო სისტემისთვის არ მომისმენია BMW-ში სიმართლეს გეტყვით, მაგრამ ვფიქრობ, რომ ესეც საკმარისია. ჩვეულებრივ Hi-Fi-ზე ცოტა უკეთესია და ისინი არ ვიცი ჯერ იმას რომ მოусმენ მე მოგიყვებით. ჩვენს კომპლექტაციას რაც შეეხება, რადგან აღვნიშნე რომ M40-ია, მინდა რომ ცოტა უფრო სიღრმისეულად მოგიყვეთ. კიდევ რა აქვს ჩვენს მანქანას? მოკლედ ამ მოდელს აქვს 360 კამერები, აქვს გასწრების სენსორები, აქვს ავტომატური პარკინგის სისტემა, ასევე აკონტროლებს ზოლებს და დაჯახების სენსორიც აქვს. ასევე მაგის გარდა Harman Kardon-ის ოფცია არის და პლუს head-up-იც გვაქვს. საჭის გათბობაც აქვს ამ მოდელს. ასევე რაც ცოტა უფრო სპორტულ კუთხეს შეეხება და M-ის ხაზს რაც შეეხება. გვაქვს სპორტული სამუხრუჭე სისტემა, გვაქვს ადაპტიური დაკიდების სისტემა, შეიძლება მაგიტო იყოს ხისტი, მაგრამ კომფორტშიც საკმაოდ ხისტია და მაგაზე მე ვერაფერს გეტყვით, მაქსიმუმ ის გითხრათ, რომ ხისტია და თქვენ გაითვალისწინეთ უკვე M-ის გამოა თუ M-ის გამო არ არის, თუ გვყავს მცოდნეები BMW-ს, მე ეხა ვარ დასაწყისში, მოკლედ ჩემი გზის დასაწყისია ეს BMW-ებისკენ, ასე რომ თუ ვინმე ხართ, ვინცაც კარგად ესმით ამ მანქანების მოკლედ გავითვალისწინებთ თქვენს აზრს და დამიწერეთ კომენტარებში რა შეიძლებოდა რომ ქონოდა ამ მანქანას კიდევ და არ აქვს. გვაქვს სავარძლების გათბობა, რაც ჩვეულებრივი ამბავია, სხვა მე მგონი აღარაფერი არ აქვს ისეთი, რაც განასხვავებს სხვა X-ამებისგან. ხო, სხვათა შორის კი ჩამეკეტა მანქანა და ეს არის კომფორტული გახსნის საშუალება რა, გახსნად ჩაკეტვის. კარგია, რადგან რატომაც არა. რაც სტარებას და სიარულს შეეხება ამ მანქანის ზოგადად ამ მანქანის მიღების ვიდეოში უკვე ვისაუბრეთ ამ მანქანის სიარულზე და შევამოწმეთ კიდევაც როგორ დადის, კადრებსაც ჩაგირთავთ. სხვა მხრივ ეხა საკმაოდ ხისტია, იმაზე ხისტია ვიდრე მე მეგონა, აი მეხუთე სერია მყავდა, ზუსტად 20-იან დისკებზე იყო ისიც, მაგრამ აი სიხისტით ეს ბევრად ხისტია, უგრძნობ საერთოდ ყველაფერს ასვალზე. მაგრამ ნუ ქარხნულად 19-იანები უნდა იყენოს წესით, როგორც ვიცი. ეხლა ჩვენ შემთხვევაში 20-იანები აყენი. ხმა ნუ ისე შემოდის, ვერ ვიტყვი რომ საერთოდ არ შემოდის, მაგრამ კარგია, იმიტომ რომ სულ რაღაც ერთი ღილაკის დაჭერით სპორტში გადაიტანთ თუ არა, B58 სასიამოვნო ღუღუნი ჩაგესმით თან სპორტში ისურის კიდევაც მობარბლო ხმა აქვს და ეგ ხმა კიდევ უფრო სასიამოვნო არის და კიდევ უფრო საინტერესოს ხდის ამ მანქანის სიარულს. სხვათა შორის ბევრად უფრო ნაკლებს მოველოდებოდი ამ მანქანისგან და საკმაოდ ცოცხალი არის და ისეთი ჰეჯბეკისთვის, მოჰეჯბეკო ჯიპია და აი ესეთი პატარა ზომის ჯიპისთვის საკმაოდ ცოცხლად დადის იმის გათვალისწინებით, რომ დაახლოებით 380 ცხენამდე აქვს, როგორც ვიცი. და 380 ცხენი სტოკი მანქანისთვის, რომელიც ოჯახისთვის არის, საკმაოდ კარგი. ანუ ვისაც M-ი არ უნდა, მაინც და თან უნდა რომ ხანდახან სწრაფად იაროს, ეს მანქანა იქნება იდეალური. მე ვიდეოში ვთქვი ადგენისას, რომ ჩემი პირველი აზრი იყო, რომ ეს ისეთი მანქანა არის, რომ ცოლს უნდა აჩუქო და შენი კატაო რა, შენთვის რო იყიდო რაღაცა M-ი და ეს სახლისთვის ისე ბავშვი წაიყვანე, ბავშვი მოიყვანე და ხანდახან რომ შენც იკატავებ რა, ეგეთი მანქანა არის დაახლოებით. მე ასე ვხედავ. საკმაოდ მომეწონა, ვიზუალურადაც კარგია. ფოტოებში სხვათა შორის რომ ვიყიდე ეს მანქანა ბევრად უფრო რაღაცნაირი ვიზუალი ქონდა, უინტერესო, აი ხიბლი არ ქონდა, მაგრამ რეალობაში რომ ვუყურებ, ცოტა უფრო სხვანაირად მხვდება თვალში. პლუს ეხა იმის გათვალისწინებით რომ აქ არ აყენი არანაირი დამატებები და ასე შემდეგ, ნუ სრულად სტოკი ვიდი აქ და აი ცოტათი პატარა რაღაცების დამატებით ეგ იქნება პატარა სპოილერი, პატარა სპლიტერი, შეიძლება ფლიანეცები და სულ სხვანაირად ითამაშებს ვიზუალურად ეს მანქანა. მომწონს ეს მანქანა, სალონშიც
ვიზუალურად ყველაფერი სიმპათიურად არის. ჩვენს კომპლექტაციაში არის კარბონის დამატებები, აქ შეგიძლიათ დაინახოთ. M პაკეტია, რადგან M40-ია, საჭის გათბობა გვაქვს, დისპლეები ძალიან მომწონს, ბევრს არ მოწონს ეს ელექტრონული დისპლეები, მაგრამ ეს დისპლეი მომწონს. მესამე სერიას და მეოთხე სერიას რაც ახლები დაემატა 2023-დან ზევით ერთიანი მონიტორი რო არის. ეგენი არ ვიცი, ბევრი უწუნებს, მაგრამ მაგაზეც რა ვიცი, მე მომწონს ვიზუალურად და ამასაც ბევრი უწუნებს და მე მომწონს. თქვენი აზრი დამიწერეთ, რა ვიცი, თქვენ თუ მოგწონთ ან არ მოგწონთ, გავითვალისწინებ, წავიკითხავ, საერთოდ ყველაფერს ყოველივე კომენტარს ვკითხულობ და მაგასაც წავიკითხავ, მაგრამ მაინტერესებს თქვენი აზრი ამასთან დაკავშირებით. მეტი საინტერესო ამ მანქანაზე მე რა ვიცი, არაფერი ვიცი, დროც დიდად არ მქონდა, ვინც უყურებთ ხოლმე ჩემი მანქანის აღდგენის ვიდეოებს, რაც არხზე დევს, შეგიძლიათ ნახოთ. 1-8 თუ 9 დღე არის, რაც მყავს ეს მანქანა და ესეთი პირველადი აზრია, რასაც ეხლა გიყვებით და დეტალურად მოკლედ არ ვიცი და არც შემისწავლია, მე მაპატიეთ, ეს არის უბრალოდ ჩემი პროექტის მიმოხილვა, შეიძლება არც ჩათვალოთ X3-ის მიმოხილვად ჩემი აზრი ამ მანქანაზე. BMW-ების რიგს ვაგრძელებთ, მე ვფიქრობ, რომ კიდევ უფრო საინტერესო BMW-ების ამბები გველოდება და მოკლედ გამოიწერეთ არხი და ლაიქით ვიდეო, გაუზიარეთ მეგობრებს და ვეცდები, რომ კიდევ უფრო საინტერესო მანქანები შემოგთავაზოთ.